Colegul tău, David, a uitat greu în momentul registrației. Colegul David a uitat greu, tot chartul registrației se joacă. Registrația gaiera asama deputata corumi aris. Să aici este cazul de orice tip. Anumite bani mi-am mutat de aici. Baton David Tuspașos mi-am arătat că am adevărat dacă au șirete. Te fac de gaiere consultația. La ce e bai ustit sumarul să apcios cei vrei bismos pe nas practice ușuridan. Să cartul os parlament reglementis oras meru muhlis mi-a te puncte acve puncte aris. Nu mi-am șamșen tot și camoi că neba. Urcu iriani vada. Da, oricuira, ce-am tăcut calendarul drept tumța, practic, tați tăi se dați, oricuira ai treba, mă știu, coirebit, hutșabati, hanaris dres, princip și noi cos, ori hutșabat, meme, ori hutșabat, eu prosoit, ori hutșabat ticket. Da, amitom, nu cred că timisarul, sahasul trebuie, da, ucmen trebuie, ar fi un avitual, coirebit, Mihail. Ris, Mihail, tați gamodis, hutii ianuarie, ar fi Bolo vada, hutianul este chatulit, dar și se practice absolut gai sau. Amitom, când amaze, când ideea este că gavi, este să chitrida, schoașem trăiește, dar n-ați gans cu ganul martot, hutianul este chatulit, practice absolut este surd gai sau, brot, justiții s-au pus să evropesc candidate, s-au pus să se vor gai. Ca să gavim, mă rog, te-ai tot cu nicio distanță, n-ar fi trăit. Chiar. Cargis, se radoide, când s-a făcut sakit hebzem, Irveli Gahlaud, Sakartolos, organul canonis, sarcinul codexului Ugrit Keinsta, opoziția sa, Hogura Drebas, Sakartolos, organul canonis, proiectul Sakartolos, organul canonis, Sakartolos, sarcinul codexului Sulevșetan, și s-a făcut mesame, mosmenit, tot chartul Keinsta-s regim, Hogura Drebas, Magali, Corumiaris, Matron. Otmoza tekusmeti mokhe nulici naandegi kanuni mesave mosmenit miqebulia. Amove paketshi shemovali organuri kanonis proti mokhalakta politikuri gaertianebis shesakheb sakartvelos kanonshi tsvlebis shetanis taobaze mesame mosmenit tov chartot kenchiskhis rejime. Khuradreba akats magali korumi aris motkhomuli. Odhvat sameti mokhre nulici naandegi kanonina tvlian paketi mesave mosmenit miqebulia.
შემდეგ ახალ კანონის პროექტი ქალთა მიმართ ძალადობის და ოჯახში ძალადობის აღკვეთის, ძალადობის სხვათა დაცვისა და ხმარების შესახებ კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე მესამე მოსმენით ხოვ ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. Otmosdarul amamxe nu licii amdegi canon mesaj mosmet migrebulia. Amoi paket chemovali canon proiectul sakartvelos administratsiul saprotso kodeksi tsvlebis shetanis shesakheb mesaj mosmet to chartot kenchiskis rejim. Otrăvesc sami mămuchi, nu licii neamdegi, canonii mesmosmet migrebulie. Am avut pachet și emuali proiecte, iurdul, dahmare, bise să hai canon și sulep și tain stau baze, mesmai mosmeni, tot ce ar tot, că e încescris regime. Otmosdarul მომხრე nu licii neamdei, canonii mesaj mosmenit migrebulia. Am avut pachet și emuali proiecte, sakartvelos sisqis samartis kodeksi tsvlebis shetanis shesakheb mesaj mosmenit to chartot kenchiskis rejime. Otmosdarul მომხრე nu licii neamdei, canonii mesaj mosmenit migrebulia. Am avut pachet și emuali, bolo proiecte, uțul de mocala cheobi, s-a înconepit, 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 s-a Otmosdarul მომხრე nu licii neamdegi, canonii dăm client pachete, mesaj mosmenit nebulia. Șemne e gahlat, canonii proiecte, mauts, rebelo, bise să hai canonii, ciulele, bise tain stau baze, mesaj mosmenit, tot ce atot, kenchiskis regim. Otmosdarul მომხრე nu licii neamdegi, canonii mesaj mosmenit migrebulia. Șemdegi gahlat, canonii proiecte, sakartvelos administratsiul samartvelos dagovata kodeksi, tsvlebis shetanis shesakheb mesaj mosmenit, to chartot kenchiskis rejime. Otmosdarul მომხრე nu licii neamdegi, canonii mesaj mosmenit migrebulia. Am avut pachet și emuali, canonii proiecte, sakartvelos sivrcis dagegmarebis, arhitekturul და სამშენებლო საქმიანობის კოდექსში, ცვლილების შეტანის შესახებ, მესამე მოსმენით, თო ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. Otmosdarul მომხრე nu licii neamdegi, proiectul client pachete, mesaj mosmenit migrebulia. Șemdegi gahlat, canonii proiecte, sakartvelos sivrcis dagegmarebis, arhitekturul და სამშენებლო საქმიანობის კოდექსში, ცვლილების შეტანის შესახებ, მეორე მოსმენით, თო ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. Otmosdarul მომხრე nu licii neamdegi, canon proiecte meu mosmenit migrebulia. Șemdegi, când au divat hasagio și scrie de obicei să hai pachet, zonă mai zidi pachet iaris. Sakartvelos canon proiecte, sagero și scrie de obicei să hai meure mosmenit, tot ce atot, kenchiskis regim.
Proiectul
Отхоци мохре 0 цинаамдеги проекти მეორე მოსმენით მიღებულია. Ამავე პაკეტში შემოვალი პროექტი საქართველოს თავდაცვის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე მეორე მოსმენით ხო ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. Samozat schrameti mochle, nulti naamdegi, proiect miromosmeit mirebuli. Am avut pachet chemoale proiecte, sahamt cu dat special samsului și sau canușit, cu leușeta instau baze, miore mosmeit, tot ce tot kenci sus regim. Samozat schrameti mochle, nulti naamdegi, proiect miromosmeit mirebuli. Am avut pachet chemoale proiecte, sahamt cu conebișe sau sahatos canușit, cu leușeta instau baze, miore mosmeit, tot ce tot kenci sus regim. Utmuzderti mochre, nulti naamdegi, proiecte მეორე მოსმენით მიღებული. Am avut pachet chemoale proiecte, stagiară de kerzo, tanam șomom și sau canonșit, cu leușeta instau baze, მეორე მოსმენით, tot ce tot kenci s regim. Отхоздерти мохре 0 цинаамдеги проекти мерумосмент мигебули. Амой пакет чемоали проекти коррупциис цинаамде гзолис шесахев канунши цвлеби шетанис таобазе меори мосменит то чартот кенчисхис режими. Samozat schrameti mochle, nulti naamdegi, proiect miromosmenit mirebuli. Am avut pachet chemoale proiecte, stagiară de sebulă și șromi s-a nazvorit și s-a canonșit, cu leușeta în stau baze, მეორე მოსმენით, tot ce atât kenčisku režim. Отхоци мохре 0 цинаамдеги проекти მერმოსმენით მიღებული. Ამ ორი პაკეტი შემოვალი პროექტი SIP საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სამინისტროს მიერ გაწეული მომსახურებისთვის დაწესებული საფასურისა და ვადების შესახებ კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე მეორე მოსმენით ხო ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. Samozat schrameti mochre, nulti naamdegi, proiecte მერმოსმენით მიღებული. Am avut pachet chemoale proiecte, stagiară de samsahuri și sahar canoșit, cu leușeta în stau baze, მერმოსმენით, tot ce tot kenčisku režim. Samozat schrameti mochre, nulti naamdegi, proiecte მერმოსმენით მიღებული. Am avut pachet chemoale canons proiecte, electronic comunicație și sau canons ulei și tenis tau baze, მერმოსმენით, tot ce tot kenčisku režim. Samozat schrameti mochre, nulti naamdegi, proiecte მერმოსმენით მიღებული. Am avut pachet chemoale proiecte, urdul dahmare, bise sau canusule, bise tai stau baze, მერმოსმენით, tot ce tot kenčisku režim.
ori mochen ulcinam dugi proiecte mele mosme mirebuli. Am o epacet chemuali organul canonis proiecte mocalacte politicul gartiem și să-i canonis și să-i canonis ta o bază me ori mosme tot ce ar tot kentesc regim. Curat greba organul canon. Otrva sami mokhenuli tsinaamdegi proimero mosmenit miqebuli da am paketis bolo organuli kanonis proyekti sakhmetsipo auditis samsakhuri shtav kanonshi tsulebis shetanis taobaze meore mosmenit to chartot kentsiskhis rejim khuradgeba organuli kanoni Utmoza otrimoche, nu-i țin amdeghi, proiecte, dăm trei pachete, meore, mosmenit, mirebule. Șede, gahal, canonis proiecte, care mu-ți dat studii, șefa servis, codec și țulebi, șetani, șesahe, meore, mosmenit, tot ce a tot kencescus regim. Otrvozda ertimamhre, nuli tsinaamdegi, proiecte, meure mosmenit, miqebulia. Shemdeg gakhlavt konkurentsiis shesakhebi paketi erti mosmenit unda mivighot. Pirveli kanonis proiekti konkurentsiis shesakhebi kanonshi tsulebis shetanis taobaze vtkhot chartot kentsiskhis rejimi. Samozat schramete mochen, nu-i naamdegi, canonii mirebulia. Am o epachet și emuale proiecte, sagero samorții urdului pirebis și sahel canonii și ulebis și stau baze, iar timosmei tot ce atât că ești regim. Samodat schameti mochen, nu-i țin aandegi, canon mirebulia. Am o epachet și emuali proiecte, sahamțuva, șesri, doi, șesri, sahel canon și țulebi șetani stau o bază, iar timosmei tot ce atât că încescăs regim. Samozat, turameti mochen, nu-i țin aandegi, canonii, iar timosmenit mire. Shemdegi gakhlavt am paketshi shemovali reglamentis proekti parlamentis reglamentis tsulebis shetanis shesakheb erti mosmenit tot ce artot kentsiskhis rejim. Khuradgeba magali kvorumi aris saqiro kolegeba khuradgeba. Khuradgeba. Otrva sami mokhe nuli tsinaamdegi paketi erti mosmenit miqebuli. Shemdegi gadavdivart paketze lotareebtan da azartul tamashebtan dakavshirebit kanonis proekti lotareebi azartuli da momgebiani tamashobis moqobis shesakhebi kanonshi tsulebis shetanis taobaze meore mosmenit tot ce artot kentsiskhis rejim. Otrva sami mochen, nu-i țin aandegi, proiecte meure mosmenit, miqebuli. Am o epachet și emuale proiecte, licenzie bisa, nebartoebis shesakheb kanonshi, tsulebis shetanis taobaze, meure mosmenit, tot ce artot kentsiskhis rejim. Samozat turameti mochen, nu-i țin aandegi, proiecte meure mosmenit, miqebuli. Am o epachet și emuale proiecte, sa licenzie da, sa nebartoebis mosakreblebis shesakheb kanonshi, tsulebis shetanis taobaze, meure mosmenit, tot ce artot kentsiskhis rejim.
67 მოხდა ნული წინააღმდეგი პირველ მოსმენით მიღებულია. ამავე პაკეტში შემოვალი პროექტი სათამაშო ბიზნესის მოსაკვების შესახებ კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე მეორე მოსმენით თავ ჩართულ კენჩისკის რეჟიმში. Samodă cinemeti mohenul, cel mai amdeghi, proiect mereu mosmenit, mirebulia. Am mai pagat ce mare proiect, reclami și s-ar ca nu știu, lebi ședem stau baza mea ori mosmenit, tot ce a tot când ce scris regim. Samodă cinemeti mohenul, cel mai amdeghi, proiect mereu mosmenit, mirebulia. Am mai pagat ce mare proiecte, pulizite trebuie să terorizmul este apinat să vizi, acuat să-l șeți obis și să aibă canon și să-l lebis șetanii stau o bază, meuri mosmeni, tot ce atât cancisul este regim. Samodat schameti mohenul, cel mai amdeghi, proiect mereu mosmenit, mirebulia. Am mai pagat ce los, agata sa hada codexi, cele vișne tanișe sahe, meore mosmenit, tot ce atât cancisul regim. Samodă cinemeti mohenul, cel mai amdeghi, proiect mereu mosmenit, mirebulia. Am mai când pagat ce mai proiecte să cartul să zgol cu deștiu le vișe tânșe să cartul meuri mosmei tot ce atât când cisco regim. Otrocim ochi, nu-l țin al doilea proiect, mi-au rămas venit mirebuli. Am mai pagat ce mai proiecte, s-a cartos administrația sa, am dragoste cu deșit, s-a levișit din șe saheb, mi-au rămas venit tot ce a tot cancisca srejim. Samodă cinemeti mohenul, cel mai amdeghi, proiect mereu mosmenit, mirebulia. Da, am pachetis poluproiecte, bavși suplevată codeșit, sulevi șetan și sahă, mereu mosmenit, tot ce atât cancisul regim. Samodă cinemeti mohenul, cel mai amdeghi, proiect mereu mosmenit, tot ce am pachetis mirebulia. Şemde încăxat pachete iarăși standa ca fșe buzăcet xebse canonul proiecte iarăși şesă canonul şit sulevi şetă în stau baze pirueli mosmei tot chartot kencisca regim. Samodă cinemeti mohenul, cel mai amdeghi, proiect pirul mosmenit, mirebulia. Am mai pachet ce mai proiecte, s-a cartul să administrați sus, am dat o codești sulevi șetani și sahe, pirul mosmenit, tot ce atât cancisca regim. Samodă cinemeti mohenul, cel mai amdeghi, proiect pirul mosmenit, mirebulia. Am mai pagat ce mai proiecte, licenzie bisera, nebartuie bisera, canon și sulevi șetani stau baze, pirul mosmenit, tot ce atât cancisca regim.
Odhodim o creier, ci n-am de gând proiectul am clienat pachete pe urmă să menit mirebule. Șiende i găhal canoș proiecti naftobisă de gazișe să fie canoș tulevșe ta instalată pe urmă să menit tot chartot câinciscos regim. Odhodim o creier, nul ci n-am de gând proiectul pe urmă să menit mirebule. Șiende i găhal canoș proiectul să cartos administrațiul să amândoi urmăriți codeștule vișe din șteșa care pirueli măsuri pentru chartut câinciscos regim. Odhodim o creier, nul ci n-am de gând proiectul pirueli măsuri pentru mirebule. Șiende, gahal, parlamentul este datul nebis proiectului, modul în care s-a parlamentat delegația și șesahe, ore soțului, soț de summit, decembrie, datul nebis și cele de tainstă obazec, tot ce a tot ce este regim. Odhodim da ori moche, nul ci n-am de gând datul nebis mirebule. Șiende, gahal, parlamentul este datul nebis proiectului, modul în care s-a parlamentat delegația și m-am gândit că s-a dus și șesahe, parlamentul este oricum zdrțlis, hutian, datul nebis și cele bise tainstă obaze, tot ce a tot câinciscos regim. Odhodim moche, nul ci n-am de gând datul nebis mirebule. Da, bolokian sakralis sakitche, parlamentul datul nebis proiectului, sakartvelos genderuli thanastvorobis sakhmelpo konceptsiis damtkitsebis shesakhe, tkhov chartot kenchiskis rejimi, uradgeba magali kvorumi aris motkhonuli. Odhodim da ori moche, nul ci n-am de gând datul nebis mirebule. Colegi, v-am zis că nu s-a creat să credeți că am uitat sura, ci unde acuța angajat, măsăs mai de dau, dau asupra tămii dreunde. Sutomas, cum parem, tu când ai uitat bătrâu, eclau mi-a fost gata, tu te le bară, să credeți că am uitat am de cauzat mușcău băg, tu ai trei lisa cevit, vândut. Achlagi gata au duvart, Hristosul ghi samozda, mesura mete sa cheste, sa cartul statisticii se erunului sam sa huri, sorete sa uzde ertitri, sa kmienobis, angariși, monfusenebeli, statisticii se erunului sam sa huri, sa masurebe, directorii, patroni Gogita Todra. Să pierdem darbăzi datorbăzi, tot rom, fumat tautaut, vițcăp, trangarișis, mosmen asta, tot, si ciumez darbăși, colegi, vă tot, mă usminut, mă usminut. Kismen, patronă, govit. Mogi salmebit, patronul speakerul, mogi salmebit, patricemul parlamentist, eu rebu, mi-e salmebit, s-a jucat
წარმოგიდგენთ საქსტატის 2021 წლის საქმიანობის ანგარიშს, რომელშიც ასახულია ჩვენი გუნდის მიერ გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯები, მიღწევები, გარკვეული ცვლილებები და რა თქმა უნდა სამომავლო გეგმები. Როგორც მოგიხსენება, საქსტატი წარმოადგენს დამოუკიდებელ საჯარო სამართლის იურიდიულ პირს, რომელიც ახორციელებს სტატისტიკურ მონაცემთა წარმოებას და გავრცელებას საერთაშორისო სტანდარტების, გაეროს ოფიციალური სტატისტიკის წარმოების ფუნდამენტური პრინციპების, ასევე ევროპის სტატისტიკის პრაქტიკის კოდექსის შესაბამისად. საქსტატის 2021 წლის ბიუჯეტის ასიგნებები შეადგენდა 10.100.000 ლარს, გრანტების გეგმა 1.437.000 ლარს, ეკონომიკური საქმიანობიდან მისაღების შემოსავლების გეგმა 200.000 ლარს, შესაბამისად 2021 წლის შემოსავლების გეგმა სულ განისაზღვრა 11.800.000 ლარი, ხოლო ბიუჯეტის შესრულებამ შეადგინა გეგმის 99%. 2021 წლის განმავლობაში ჩვენ გადავდგით მნიშვნელოვანი ნაბიჯები მონაცემთა ხარისხის გაუმჯობესების, სტატისტიკის არეალის გაფართოებისა და სტატისტიკის გამოყენების ხელშეწყობის თვალსაზრისით, ზედმიწევნით სრულად შევასრულეთ ევროკავშირთან ასოცირების შესახებ შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებები. მონაცემთა ხარისხის გაუმჯობესების თვალსაზრისით რეგულარულად ვახორციელებდით რიგ აქტივობებს, გავაკეთეთ სარგისებური შედარებები საგარეო ვაჭრობის სტატისტიკაში, ევროკავშირის რამდენიმე პარტნიორ ქვეყანასთან განხორციელდა ეს შედარებები, დავამუშავეთ დამატებითი ადმინისტრაციული მონაცემები, დანერგეთ მონაცემთა შეგების თანამედროვე სისტემები და დავიწყეთ აქტიური მუშაობა ინოვაციური მეთოდების განვითარების მიმართულებით. განვახორციელეთ ასევე საქსტატის IT ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება და მთლიანი სასერვერო სისტემის განახლება. საფუძველი ჩაუყარეთ ახალ კვლევებს, რომელთაგან ზოგიერთი მათგანი ადრე საერთოდ არ წარდებოდა, მაგალითად COVID-19-ის გავლენის შეფასების გამოკვლევა, დროის გამოყენების გამოკვლევა, მომსახურებით საერთაშორისო ვაჭრობის გამოკვლევა და ასე შემდეგ. სტატისტიკის გამოყენების გაუმჯობესების თვალსაზრისით აქტიურად თანამშრომლობდით მედიასთან, ჰქონდა აქტიური დიალოგი მომხმარებლებთან, მათი მოთხოვნების და საჭიროებების იდენტიფიცირების თვალსაზრისით. წლის განმავლობაში შექმნით არაერთი ახალ პროდუქტი და ავამოქმედეთ ახალი სერვისი, რაც ერთის მხრივ ხელს უწყობს მონაცემთა გამოყენების გაუმჯობესებას, ხოლო მეორეს მხრივ იძლევა რესურსების ეფექტიანად გამოყენების და დაზოგვის შესაძლებლობას. ამ მიმართულებით აღსანიშნავია ჩვენს მიერ შექმნილი ინტერაქტიული პლატფორმები, რომელიცაა მაგალითად საერთაშორისო შედარებების პორტალი, ონლაინ ბიზნეს რეგისტრის განახლებული პორტალი, გადასახადის კალკულატორი და ასე შემდეგ. გარდა ამისა, განვახორციელეთ საქსტატის ვებგვერდის მთლიანად ადაპტირება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე, კერძოდ ჩვენს ვებ პლატფორმას დაემატა კონტრასტის ცვლილების, ასევე შრიფტის გადიდების, დაბატარებების და ტექსტის გახმოვანების ფუნქცია, როგორც ქართულ, ისე ინგლისურ ენებზე. ყოველივე აღნიშნული საფუძველზე 2021 წლის განმავლობაში საქსტატის მიერ წარმოებული მონაცემების მოხმარებელთა რაოდენობა გაიზარდა 11%-ით 660.000-დან 731.000-ამდე. გარდა ამისა, აღსანიშნავია 2021 წლის განმავლობაში ჩვენს მიერ გადადგმული რამდენიმე მნიშვნელოვანი ნაბიჯი, კერძოდ შევიმუშავეთ გენდერული სტატისტიკის 2021-2023 წლების სტრატეგია და შესაბამის სამოქმედო გეგმა. გავიანგარიშეთ სამუშაო ძალის სტატისტიკის დამატებითი ინდიკატორები, გაეროს ხარდაჭერით დავიწყეთ მონაცემთა ალტერნატიული წყაროების, ეგრეთ წოდებული დიდი მონაცემების გამოყენების შესაძლებლობების შეფასება მიგრაციის და ტურიზმის სტატისტიკის წარმოების მიმართულებით. შევიმუშავეთ რამდენიმე საერთაშორისო კლასიფიკატორის ეროვნული ვერსია, ასევე გავაფართოვეთ მოკლევადიანი ბიზნეს სტატისტიკის მაჩვენებელთა წრე, დავიწყეთ ტურიზმის სატელიტური ანგარიშების წარმოება, ასევე სექტორული ანგარიშების შედგენა. შემუშავდა ახალი სამხმარებლო კალათა განახლებული ზონებით, დავნერგეთ სამხმარებლო ფასების ჰარმონიზებული ინდექსი. ფასების სტატისტიკაში დავიწყეთ ასევე რამდენიმე ახალი ინდექსის დანერგვა, როგორიცაა მაგალითად სოფლის მეურნეობის პროდუქციის ერთეულის ღირებულების ინდექსი. გავიანგარიშეთ საგარეო ვაჭრობის კვარტალური ინდექსები პარალელურად. სოფლიო ბანკის ეგიდით ასევე მონაწილეობდით საერთაშორისო შედარებების პროგრამის 2021 წლის რაუნდში.
პირდაპირ უცხო ინვესტიციების მონაცემები დამუშავდა საწარმო თასაკის მიხედვით, კიდევ უფრო გაუმჯობესდა ბიზნეს რეგისტრის ხარისხი, გავიანგარიშეთ დამატებითი საბაზისო ინდიკატორები გაეროს გრადი განვითარების მიზნებისთვის, დავიწყეთ სიგარების საერთაშორისო ზღვრების მაჩვენებლების გაანგარიშება და გავრცელება, გადაიდგა ასევე მნიშვნელოვანი ნაბიჯები შესწორებული გენდერული სახელფასო სხვაობის მაჩვენებლის გასაანგარიშებლად და დავიწყეთ სპორტის, კულტურის და ჯანდაცვის სტატისტიკის ახალი მაჩვენებლების გავრცელება. გასული წლის განმავლობაში პანდემიის მიუხედავად აქტიურად თანამშრომლობდით საერთაშორისო ორგანიზაციებთან, როგორიცაა ევროსტატი, საერთაშორისო სავალუტო ფონდი, გაერო, მსოფლიო ბანკი, ასევე ევროპის ქვეყნების სტატისტიკის სამსახურებთან. წარმატებით დავასრულეთ თითქმის სამწლიანი პროექტი დანიის სტატისტიკის სამსახურთან და მივაღწიეთ ხელშესახებ შედეგებს სხვადასხვა მიმართულებით. მნიშვნელოვანი წარმატებები ჰქონდა ასევე საერთაშორისო ასპარეზზე. როგორც თქვენთვის ცნობილია, 2021 წლიდან ვართ გაერო სტატისტიკის კომისიის წევრი. წლის განმავლობაში აქტიურად თანამშრომლობდით ასევე გაეროს აზიისა და წყნარი ოკეანის ეკონომიკურ და სოციალურ კომისიასთან, როგორც მოგეხსენებათ 2020 წლის აგვისტოდან მიმდინარე წლის აგვისტომდე გახდით სტატისტიკის კომიტეტის ბიუროს თავმჯდომარე და ამ პერიოდის განმავლობაში მიღებული იქნა არაერთი რეზოლუცია და ჩვენი თანავტორობით შემუშავდა რამდენიმე საერთაშორისო სახელმძღვანელო. ჩვენს მიღწევებს ადასტურებს ასევე საქართველოს სტატისტიკის სისტემის საერთაშორისო აღიარება, კერძოდ 2021 წელს საერთაშორისო ორგანიზაცია Open Data Watch-ის ანგარიშის მიხედვით, რომელიც რეგულარულად ახორციელებს მსოფლიო ქვეყნის სტატისტიკის სამსახურების სისტემების შეფასებას სხვადასხვა კრიტერიუმების მიხედვით, საქართველოს რეიტინგი გაიუმჯობესა და მსოფლიო ქვეყნებს შორის 31 ადგილზე გადაინაცვლა. შესაბამისად, ჩვენი ქვეყანა რეიტინგით უსწრებს ევროკავშირის 12 ქვეყანას და ისტორიაში პირველად ევროპის საუკეთესო ქვეყნების 20-ში სახელდება. მიწეული შედეგების მიუხედავად, ქვეყნის სტატისტიკის სისტემაში რასაკვირველი არსებობს გარკვეული ნაკლოვანებები და სირთულეები, რომელთა შორის აღსანიშნავია არასაკმარისი რესურსები, მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება მომხმარებელთა ცნობიერების ამაღლება, ნდობა საქსტატის მიმართ და მონაცემთა არასწორი ინტერპრეტაცია. ერთ-ერთ გამოწვევად რჩება ასევე ადმინისტრაციულ მონაცემთა ხარისხი და მისი გამოყენება სტატისტიკური მიზნებისთვის და შეზღუდული რესურსების პირობებში წარგულ შემთხვევაში. მოკლებული ვართ შესაძლებლობას ოპერატიულად ჩავატაროთ დამატებითი კვლევები, რომელიც მიმართული იქნება მონაცემთა ხარისხის გაუმჯობესებასა და მაჩვენებელთა დეტალიზაციაზე. 2022 წლისთვის ჩვენ დაგეგმილი ჰქონდა აქტიური მუშაობა სხვადასხვა მიმართულებით, რომელთა პრაქტიკულად აბსოლუტური უმრავლესობა უკვე რასაკვირველია განვახორციელეთ წარმატებით. კერძოდ, ეს იყო IT ინფრასტრუქტურის განახლება, მონაცემთა შეგროვების კაპი მეთოდის ფართო დანერგვა, რეგიონულ დონეზე მონაცემთა ხარისხის გაუმჯობესება, განისაზღვრა ასევე მოსახლეობის აღწერის ჩატარების თარიღი და დავიწყეთ რიგი მოსამზადებელი სამუშაოები, დავიწყეთ სამხმარებლო ფასების ჰარმონიზებული ინდექსის გამოქვეყნება, მედიანური ხელფასის მაჩვენებლის განგარიშება და ასევე მოკლევადიანი ბიზნეს სტატისტიკის მაჩვენებლების წარმოება. მიმდინარე წლის განმავლობაში ავამოქმედეთ ასევე რამდენიმე ინტერაქტიული პორტალი, კერძოდ პირდაპირი უცხო ინვესტიციების პორტალი, ფასთა ინდექსაციის პორტალი. აქტიურ ფაზაშია ტურიზმის სტატისტიკის ინტერაქტიულ პორტალთან დაკავშირებული სამუშები, რომლის გაშვება იგეგმება 27 დეკემბერს. დღეს ასევე საზოგადოება შევთავაზეთ კიდევ ახალი ინტერაქტიული პლატფორმა, ეს გახლავთ შეზუდული შესაძლებლობის მქონე პირდაპირი სტატისტიკის პორტალი. განვაგრძობდით ასევე სამშობლო შეხვედრებს მოხმარებლებთან მაჩვენებელთა გაანგარიშების მეთოდოლოგიასთან დაკავშირებით, რომელშიც მონაწილეობდნენ სახელმწიფო დაწესებულებების, ადგილობრივი მმართველობის და თვითმმართველობის ორგანოების წარმომადგენლები, ასევე ბიზნეს სექტორის, აკადემიური წრეების და მედიის წარმომადგენლები. აქტიურად მუშაობდით საქსტატის თანამშრომელთა შესაძლებლობების განვითარებაზე და ამ მიმართულებით ჩავატარეთ და ტარდება არაერთი თემატური ტრეინინგი. ჩვენი გეგმა რასაკვირველია, ითვალისწინებს მუდმივ განვითარებას და გაუმჯობესებას. ჩვენი მიზანია
მოხარებელთან აქტიური დიალოგით და მათთან კონსტრუქციული თანამშრომლობით შეექმნათ სტატისტიკურ მონაცემთა წარმოების და გავრცელების უფრო ქმედითი სისტემა, რომელიც თითოეულ მოხარებელში გამყაროს წმენას, რომ ჩვენს მიერ წარმოებული სტატისტიკა გახლავთ უფრო სანდო, უფრო ობიექტური და რასთავარია პოლიტიკური და დაინტერესებული პირების გავლენისგან დამოუკიდებელი. Rasapiruelia, ghideu, scoam raul, ceamotula, ce s-a zăbit azi, drus, agar, zagar, tmeut, mosene, va sami, da, o slulă, da, tu și aici trebuie, că e knebat, si am un nevit, ghipa suhept, bagdut, cură, da, vistus. Magdut, ce e trebuie, tot colegi, bo, Mihail, savjulaze. Bocle, kit, homa, prințul, tu e nahsenet, sa col tau, ahce, rastan, dacă o șire, vite, scoade, scoade, tabze, nișnolovan, informate, grodobe, cum nișnolovan, se ia, se vit, hodim, acioris, Peuri მიმართულებით შეიძლება საინტერესო იყოს მათ შორის საერთაშორისო ანგარიშებში ინფორმაციის წარსადგენად და საინტერესოა როგორია დაახლოებით დროში გამფენილი ეს გეგმა მომდევნო იმიტომ რომ ბევრ შემთხვევაში გვეუბნებიან მაგალითად რომ ინფორმაცია რომელიც გვაქვს და 2014 წელს არის განახლება საჭიროებს ამ თვალსაზრისით საყურადღებოა ბევრი მნიშვნელოვანი თემის თვალსაზრისით ვლადიმერ კახაძე ირაკლი ზარქო Didi mădoba, să interesăm informații, să vedem novații, biserice, romosas, tu când nergau da, vitare, cu o perspectivă să gătli. Eti este din modele bolii și acolo, ce odată ne simt condați și acolo, la Santor Borganzăție, dar romnebiți, și și mă pirebiți, inclusiv sub capșir de bas, sa bașu bahlis, bahlis, doneze, da. Mat și mom civlez, da, reha mea e sminda, tu când ce mom civlez. A sad mi a culion, dar rogor mi va culion, zus, toate spui cu monațe, și și mă pirebiți, ai sabago sa paria sa kis pavche bisatvis chota gamotseva sarmoadgens ro zogi mchobeli ar tafteba registri sheqvanas da es es inamdegoba rogor ari asakhuli da ramdenat sarzuno is monatsemi romasats chven vlob dges didi madloba vlob takli zarkova me kitkva ar maks me minda baton gogi da gogitas Maloba utra, improfesionalismistvis, mis gunz, statski sam sahurs, rom teleam lizdat, levit zgamul bași, sine hirse odatem sahurebian, čunsko panas, sakartolos, da mi dam o malši carmata vei gisurut, kvenc gun tanertet. Maloba utra, ti je na tom šuli. Mogi salme bit, ba dono gogita, mi ve salme bit, kvenc mu adgi lev, stav tijana statskis departamentis, tanom šum lev, zalijam nišne lovan, sakme sem sahurebit, da Titeuri școlilor romlesc în departamente, acolo că ne-am saris, sapuzoeli, misarom, când eu prometa, dava mușao, telirii, gimi martule, biti, sakit, hebira, ce animo, hala, ke, mi saris, sa interesa, sa it coleva, sapuz nebuli, mi gome, bi sa departamente, proactiv mușao, bas, zanijam nișnelovani, contribuția, sa ce heba, ce mi kitha, sa vicirom, tu e nisam sahuri, zogadat, proactiv la da interesul mușao, sa zudori, sa zrobi, sa ne pideptan, dacă și rebul, sakit, hebze, Da, mat choris mati chartulobit, kada skotilebis mirebaze, ase rom moklet khomerche gvijameudit, tvkat qualaze mnishnelovani sakitkhebi, rats am tvalsazrisit tvkenma samsakhurma mindinare tsels gaatara da momaval tsels aseve aris dagegmili, isets moklet rom kvitkhat. Malot Archi Talakvadze Dimitri Khundats. Mogesamebit, baton Georgi, pirvel rikshi mina tvkens tanamshromlobs madloba gadaukhado. Საქმიანობისთვის, სტატისტიკური მონაცემების მუდმივად დროულად განახლებით მიწოდებისთვის, მოგეხსენებათ გადაწყვეტილების მისაღებად თქვენი სამსახურის მონაცემები არის უმნიშვნელოვანესი პოლიტიკურ პროცესში და ამიტომ წარმატებები მინდა გისურვოთ. მექნება ორი კონკრეტული კითხვა. Პირველი ეხება თქვენი სამსახურის საქმიანობის და თქვენი სამსახურის მიერ დანერგილი სტანდარტების შესაბამისობა როგორია ევროსტანდარტთან მოგესწრება საქართველოს მუშაობს ახლა ევროპაში ინტეგრაციაზე მუშაობს კანდიდატის სტატუსის მისაღებად და როგორია ევროპის სტანდარტთან შედარებით თქვენი სამსახურის შესაბამისობა რა თანამშრომლობა გაქვთ რა პარტნიორობა გაქვთ და რა აღიარება გაქვთ ევროპული სტრუქტურების მხრიდან მოგესწრება რომ იუსტიციის სისტემას შინაგან საქმეთა სამინისტროს ასეთი პარტნიორობა უკვე აქვს ევროჯასტთან და ევროპოლთან ერთი Da, მეორე შეკითხვა ეხება ეკონომიკური ზრდის მონაცემებს თქვენი სამსახურის შეფასებებით, ანალიზით,
როგორია ეკონომიკური ზრდის და კერძო თლიანი შიდა პროდუქტის ერთსულ მოსახლეზე ზრდის პროგნოზები, რომელიც საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მიერ გამოქვეყნდა და თქვენ ეს მოგეხსენებათ. Რა ანალიზი და რა პროგნოზები აქვს ამ მიმართულებით თქვენ სამსახურს? მადლობთ. Მადლობთ, დიმიტრი ხუნდაძე. Მოგესალმებით, ბატონო გოგიტა, პირველში ძალიან დიდი მადლობა. Aktivul mușcău bisat fiș, mi-a hogaundrii aici dar tu înțelegi beuri informații găcut. Sfânta sunt martorile bitagete colegeps. Mi-a et problemul să gîte dagi suat kitva. Arăi mi-ți romes kitva mai interesat. Sarame după mi-a dar tu înțelegi gazgul tu sazu gădobisis găhtes snobili amis garșimo rachteba. Voget zâlnia xșira, tu ești oponente bisericidan. Albat tu înțelegi smeni atrom cu arindă mocala kebi garbian. Da, მოყავთ რაღაც გაუგონარი ციფრები ამ ტრიბუნიდანაც ძალიან ხშირად არის ხოლმე ასეთი სპეკულაცია, ნუ ხა მიზანი გასაგებია რომ ნეგატიური განსხვავები ფორმირება მოხდეს საზოგადოებაში. Არამხოლოდ ამიმართულებით, მაგრამ მე ხა ყველა კითხვას ვერ მოვიცავ მცირე დროის გამო. Მაგრამ მინდა კითხოთ, რამდენი მოქალაქე გადის ქვეყნიდან, რამდენი ბრუნდება უკან და როგორც წესია, როგორც ითვლება ეს უარყოფითი მიგრაციული სალდო რამდენი, ანუ რამდენი მოქალაქე დააგდა ქვეყანას კონკრეტული წლის განმავლობაში რამ მონაცემებსაც მოგცემთ. Იმიტომ რომ მაგალითად აღმოჩენების ლიდერი ამასიან მახსოვს ამბობდა რომ 100,000 მოქალაქემ დატოვა ქვეყანა და იქ დასვა წერტილი. 100,000 მოქალაქე შეიძლება გავიდა ქვეყნიდან ზოგი ტურისტული მიზნებით, სამკურნალოდ, ბიზნეს აქტივობით, პოლიტიკური ვიზიტების კეთება, სპორტული ღონისძიებები, ფესტივალის ესწრება, მაგრამ ახლა 100,000 რომ გავიდა, ეს ანიშნავს იმას, რომ 100,000 მოქალაქე უკან აღარ მოუბრუნდა. Თუმცა აქვე ფიქრობ ქვეყნიდან გასვლაც რაღაც დანაშაულად არის წარმოჩენილი, ახლა ევროპაში, მთელი ევროპა ერთმანეთში მიდის და მოდის და ჩვენც ვიზა ლიბერალიზაციას ერთ-ერთი სარგებელი ის აქვს რომ გაიულდა სხვადასხვა ქვეყნების სხვადასხვა მიზნებით წასვლა, მაგრამ ასევე მინდა ამ მონაცემის გაჟღერების შემდეგ შედარებისათვის გვითხრათ წლების განმავლობაში როგორია დინამიკა, ანუ რამდენი არის დაასვენეთ. Ანუ კითხვა არის ამდაგვარი. Რამდენი მიდის ქვეყნიდან წლების განმავლობაში და ბოლო მონაცემით რამდენია, რამდენი ბრუნდება უკან და უარყოფითი სალდოს რომ განმარტოთ, იმიტომ რომ საზოგადოებაც გისმენთ თქვენ და არა მხოლოდ ჩვენი კოლეგები და რამდენია დინამიკაში ეს უარყოფითი სალდო, ანუ როდის უფრო მეტი მოქალაქე ჭალებში გარბოდა ქვეყნიდან, როგორია აი დინამიკა ამ წლების განმავლობაში? მადლობა. მადლობთ, კითხვები ამოიწერა, ხოთ უპასუხოთ. Დიდი მადლობა საინტერესო შეკითხვებისთვის. Pardon, Mihail Sarjuladzis pasobs shekitkhas rat sheekheba, gipasukhebt rom momdevno mosakhlobis aghtsera dagigmilia 2024 tslis noyember dekembershi chven gegmavt ara traditsiuli metodit chavatarot aghtsera pirveli ori kvira monatsebta shegiroeba gankhortsieldeba ვებგვერდის მეშვეობით თვით რეგისტრაციის პრინციპით, ხოლო შემდეგ გაგრძელდება კომპიუტერიზირებული ინტერვიუს გამოყენებით, ეგრეთ წოდებული კაპი მეთოდით და ჩვენ კანონი გვავალდებულებს აღწერის ჩატარებიდან არაუგვიანეს 6 თვეში საზოგადოებას მივაწოდოთ წინასწარი შედეგები. Ну, შემდეგ იქნება უფრო დეტალური სიღრმისეული მონაცემების მოცელების შესაძლებლობა. ბატონ ლადო, თქვენი კითხვას რაც შეეხება ზოგადად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სტატისტიკას რამდენიმე წყარო აქვს? ერთ-ერთი წყარო ჩვენ შემთხვევაში გახლავთ მოსახლეობის საყოველთაო აღწერა. აღწერის მონაცემები დღის მდგომარეობით ეფუძნება 2014 წლის აღწერას, დამეთახმებით საკმაოდ მოძველებულია და ამიტომაც 2024 წლის მონაცემებს ველოდებით. თუმცა გარდა ამისა, ის მონაცემები, რომელიც თქვენ გაინტერესებთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში, წარმოადგენს ჯანდაცვის სამინისტროს წყაროს. ანუ ჯანდაცვის სამინისტრო გახლავთ ასევე ერთ-ერთი
თავარი წყარო ქვეყანაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სტატისტიკის შესახებ და გეტყვით იმას, რომ დღეს ჩვენ უკვე გაუშვით საზოგადოებას შევთავაზეთ ახალი ინტერაქტიული პორტალი, რომელიც ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდზეა განთავსებული და ყველა მონაცემი, რომელიც დღეს ხელმისაწვდომია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა შესახებ, ერთიან სივრცეში, ამ ერთიან პლატფორმაზე არის თავმოყრილი და ხელმისაწვდომია ფართო საზოგადოებისთვის. ბატონ რატი იონათამიშვილის შეკითხვას რაც შეეხება, ანუ ეს იყო შუშნელ პირების შესახებ სტატისტიკა ზოგადად. შუშნელ პირების შესახებ სტატისტიკა შეიძლება ორ კონტექსტში განვიხილოთ: სტატისტიკა შუშნელ პირებისთვის და სტატისტიკა შუშნელ პირების შესახებ. პირველთან დაკავშირებით ჩვენ გასულ წელს მოვდინეთ საფსტატის ოფიციალური ვებგვერდის ადაპტირება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე. ანუ ვებგვერდს დაემატა არა მხოლოდ მარტივი შრიფტის გადიდება და პატარავები და კონტრასტის ცვლილება, არამედ გახმოვანების ფუნქცია, როგორც ქართულ, ისე ინგლისურ ენაზე, და ჩვენ სურდო თარჯიმის გამოყენებით თარგმნით ასევე ძირითადი მეთოდოლოგიური შინაარსის ვიდეო რგოლები და შეიძლება ითქვას, რომ ფუნქციონალით დღეს სხვა ქვეყნების სტატისტიკის ამსახურებს თუ შევედრებით, მართლაც ძალიან ბევრად წინ ვართ ამ თვალსაზრისით. რაც შეეხება მეორე მიმართულებას, სტატისტიკას შუშნელი პირების შესახებ, სწორედ დღეს გაუშვით ახალი ინტერაქტიული პლატფორმა, რომელიც აერთიანებს ყველა სხვადასხვა ადმინისტრაციულ წყაროში, სხვადასხვა გამოკვლევის ფარგლებში შეგროვებულ, მათ შორის მოსახლეობის აღწერის ფარგლებში შეგროვებულ ინფორმაციას სხვადასხვა თემატური ჯგუფების მიხედვით, როგორიცაა მაგალითად ჯანდაცვა, სპორტი, სტატისტიკა, დანახლების სტატისტიკა და ასე შემდეგ. და ეს არის, ფიქრობ, ძალიან კარგი ინფორმაციული რესურსი სხვადასხვა სახის დაგეგმვის და გადაწყვეტილების მისაღებად. ბატონო არჩილ, თქვენს შეკითხვას რაც შეეხება, ჩვენ მუდმივად მუშაობთ იმ მიმართულებით, რომ მაქსიმალურად ახლოს იყოს ჩვენი სტანდარტები, ჩვენი გამოყენებული მეთოდოლოგია ევროსტანდარტებთან და იმის რევიზიას, თუ რამდენად სწორად მიყვევით მათ მიერ შემოთავაზებულ კურსს და რამდენად შესაბამისობაშია ჩვენი ნათქვამი ჩვენს მიერ გადადგმულ ნაბიჯებთან, ამის რევიზიას პერიოდულად ახდენენ ისეთი ორგანიზაციები, რომელიც გახლავთ: საერთაშორისო სავალუტო ფონდი, გაერო, ევროსტატი, ევროპის თავისუფალი ვაჭრობის ასოციაცია. ერთ-ერთი ესეთი სიღრმისეული შეფასება 2019 წელს ჩატარდა, 7 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა და საფსტატის მთელი სისტემა შეაფასა და შეიძლება ითქვას, რომ კონკურენტულად არის მიჩნეული საქართველოს სტატისტიკის სისტემა რეგიონში. რა თქმა უნდა, იდენტიფიცირება მოხდა გარკვეული ნაკლოვანებების და რაც ყველაზე კარგია, წარმოდგენილი იქნა რეკომენდაციები, თუ როგორ უნდა გავხდეთ უკეთესები, როგორ უნდა დაუახლოვდეთ მაქსიმალურად იმ საერთაშორისო დაღიარებულ საუკეთესო პრაქტიკას და ასოცირებით შესახებ, ასოცირებით ნაკისრბალებულებებს. ჩვენ ამის საფუძველზე შევიმუშავეთ სტრატეგია 2020-2023 წლების, რომელიც მთავრობამ დაამტკიცა და ეს სტრატეგია დაეფუძნა მთლიანად ამ გლობალური შეფასების სისტემით გათვალისწინებულ რეკომენდაციებს და შეგვიძლია ვთქვა, რომ 2023 წლის ბოლომდე ჩვენ სრულად გვექნება შესრულებული აღნიშნული რეკომენდაციები. რაც შეეხება თქვენს მეორე შეკითხვას, სამწუხაროდ ჩვენ მოკლებული ვართ შესაძლებლობებს პროგნოზების გაკეთებასთან დაკავშირებით. გამომდინარე იქედან, რომ ეს საქსტატის ფუნქციას არ წარმოადგენს და ეკონომიკური ზრდის პროგნოზს ჩვენ არ ვაკეთებთ. თუმცა გეტყვით, მოგეხსენებათ, დღეის მდგომარეობით ტრიანში და პროდუქტი ერთ სულზე გახლავთ დაახლოებით $5,023. ბატონო დიმიტრი, თქვენ შეკითხვას რაც შეეხება, მართლაც საინტერესო შეკითხვაა. მოკლედ, ბოლო წლის მონაცემებით
ქვეყნიდან გავიდა დაახლოებით 100.000 კაცი, მაგრამ შემოვიდა დაახლოებით რამდენადაც ვახსოვს 75.000. ანუ აქ საყურადღებო არ არის ცალკე ინდივიდუალურად არც გამსვლელთა და არც შემოსვლელთა რაოდენობა. აქ მნიშვნელოვანია მიგრაციული სალდოს მაჩვენებელი. Მე თან მაქვს რამდენიმე ციფრი და გეტყვით, ну, მაგალითად, მიგრაციული სალდო როგორ იყო, მაგალითად, 2021 წელს იყო დაახლოებით -25.000. 2020 წელს, ну, ერთადერთი წელი იყო გასული წლების განმავლობაში, სადაც დადებითი მიგრაციული სალდო დაფიქსირდა, ანუ უფრო მეტი შემოვიდა, ვიდრე გავიდა, ეს დაახლოებით +15-16.000 კაცი იყო. 2019 წელს იყო -8.000, 2018 წელს -11.000, თუ გადავხედავთ წინა პერიოდს, მაგალითად, აი მაგალითად 2010 წელს -30.000 იყო, 2011 წელს -35.000 იყო. ანუ წინა პერიოდში, ну ამ პერიოდში, რაც ჩამოთვალე, უფრო მეტი ადამიანი გადიოდა, ვიდრე შემოდიოდა. Da, ну შესაბამისად ეს მონაცემები რასაკვირველია განთავსებულია საქტატის ვებზე. Მე მგონი უპასუხე თქვენს შეკითხვებს თუ რაიმე დამატებით გაქვთ გისმენთ ყურადებით. Მაგოთ დაზუსტებაზე არავინ არ არის ჩაწერილი. გამოსვლებსაც შეეხება კომიტეტიდან თქვენ შეგიძლიათ დაბზანდეთ და ამ ადგილიდან თუ გნებავ დასკვნით სიტყვისთვის შეგიძლიათ მან დაელოდოთ ბატონ გოგი დაგუცხნებოთ. დავძანოთ მაშინ, კი ბატონო. მიხეილ სარჯულაძე, სამწუთი. დიდი მადლობა. მე მოკლედ უბრალოდ არ მინდოდა ისე ჩაევლო ამ მოსმენას, რომ არ გამოხაურებოდით ჩვენი მხრიდან. მინდა აღვნიშნო, რომ ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი ძალიან აქტიურად თანამშრომლობს საქსტატთან და ძალიან მნიშვნელოვანია ეს თანამშრომლობა იმის გათვალისწინებით, რომ პირველი ეს არის თანამშრომლობა, რომელიც შედეგადაც ხელი მიგვიწვდება რეალურად მტკიცებულებზე, რომელზე დაფუძნებითაც გაცილებით მარტივია ცალკეული გადაწყვეტილებების შემდეგ მხარდაჭრა და კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება, ეფექტიანობის გაზომვა და კონკრეტული საზომების გამოყენება უბრალოდ ცალკეული საქმიანობის როგორც დაგეგმვის, ისე განხორციელების პროცესში. ეს მნიშვნელოვანია და იმავდროულად მინდა განსაკუთრებული ხაზი გაუსვა უბრალოდ, რომ საქსტატი დღეს ერთმნიშვნელოვნად ორიენტირებულია ყველა იმ მონაცემის შეგროვებაზე, რომელიც საზოგადოდ მნიშვნელოვანია ადამიანის უფლებათა დაცვის მდგომარეობის და სტანდარტების მდგომარეობის საზომების სწორად შეკრების თავმოყრისთვის. აქედან გამომდინარე, მინდა მადლიერება გამოხატო და მაღალი შეფასება მივცე საქმიანობას ამ პერიოდის განმავლობაში, რომლის თაობაზე ანგარიშიც აქ მოისმინეს. მართლაც მნიშვნელოვანია, დაკავშირებულია ეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან თუ ნებისმიერი სხვა მიმართულებით. მათ შორის ერთადერთი დაწესებულება, რომელიც რეალურად აგროვებს მონაცემებს ეთნიკური უმცირესობებით კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებში, მათი კონკრეტულ სოციალურ მიმართულებით ან საზოგადოებრივ აქტივობებს ჩართულობასთან მიმართებაში და სხვა და სხვა. ამიტომ ერთის მხრივ ინტერესი, მეორეს მხრივ წარმატება, რომელიც დაწესებულებას აქვს, მინდა კიდევ ერთხელ დადებითი შეფასება მივცე ჩემი მხრიდან, ჩვენი კომიტეტის მხრიდან სწორედ ამგვარად არის შეფასებული. მივესალმო ამ დაწესებულებას, მის ხელმძღვანელს და მთლიანად კოლექტივს. დიდი მადლობა წარმატებული მუშაობისთვის. მადლობთ. Სხვა გამოსვლები თუ არის მსურველი? Ара. დასმით სიტყვა თუ გსურთ? Ара. მოგოთ საკითხი განხილულია. Შემდეგ გახლავთ საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის 21-ი საქმიანობის ანგარიში. მე რამდენადაც ხვდები, თავმჯდომარე არ არის ადგილზე. Ვინმე თუ არის, მოდით ხოლოს არის, ველოდით თუ არა. ხო, არის კომისიიდან არავინ არის ადგილზე, ჩანიშნული იყო დრო და არ ვიცი მე რატო არ გამოცხადა კომისიის თავმჯდომარე. არ ვიცი ვინმე თუ არის.
Baton tavșdomari tu ikneba, ma interesebda, tu șeilo. Comisia este amat de genul, după scurt, tauș de mări tuare, s-a zis, zian tua, moa, microfonul și pitoare. Magisamnabit, negahovat, comisii se învârtanga bașice, tauzdomare am tot ce era, izdrez, ce colda comisii stoma, da, tauzdomare odda comisii stoma, ehla am tot ce era, bat se remoestre, bat misi mosla, scorobor ceas, bat sa ce rot, gnebaut, nezarmovat, gnebaut, tu ce uzlebelia, tu gada ide pa sa ce trebuie, sa curele, tauzdomare comisii, zarmovat, gnebaut, ce uzlebelia. Mădloba, patrișcemis, când patrișcemis, mi-au hedevat organizații schemzuale în țară, mă adgion, se zmarteba, condet, când schemzuale în țară, mă adgion, sangarișii, trebuie să șetanhmebuli iho, rom, unda, copilico, combinai dan, bolosno maris, în țară, mă adgion, iho, da, rameșe ițuala, kegmepși, mă interesează. Meram de nefăcut cel puțin nobilia. Ți-i nasărați, coșunga, naseți informația motor de buli, roma, aseți domare, oba conda comisii, samușa, o regim, din gaum, din arete, romers, armă, atgenti. Ca să gebi, aris roma, hazonele piri, apa unda, icos, armă, atgenti, de manț, armă, atgenti, ostum sa, cioni, cioni, gamostile, din gaum, din arete. Comisii se răsăscșirați să armă udgeni, am uitat un capit valiții în epitul în tăvși domare. Chivatul, samul, tu vițodet, reglamentul Smihelit, este Smihelit, am adus tăvși domare, bă, am să chit seru, o scadu sa laicus, minaida. Tu când suhe cum domnul și acea ordine, tu a cuțan de vid. Race, heba, mohsena, sam suharu, ai cu șetan hmebuliru, are al smusului, hemzuanele, studia, galcoțet, batiu simul obă, parlamentul Smihelit, de stat să angajiți armă udgeni arteba. Ce interesul asulet, prenumesc Thomas, ca să arăt postul Afganistan, ca să nu cunosc tarix, odată să sunați al modului în care sunt angajați, dar în tarix se moveri ce nu, mă atac de mare de al modului în care sunt angajați. Tarix, ca să nu vei, tu rămâneți parlamentul și cine am izolat. Mă lupt. Cald, colegi, bă. Am o țură, ce în principiu și trebuie să gansahiluli, să achetrebim. Amiti rigaleșe sesii sakit hebit, ansahilul sakit hebit, samut uruliaris, șesamul sat, trevandeli stoma, da, se vede rigaleșe sesia, da, uruliaris.